ახლა პირველი ბლოკის სტუმარი და მეორე ბლოკში ლევან სამუში აგვეყოლება და მურმან მადობა რომ გვესტუმრე და ახლა პრინციპში მახარებს რომ მოდი თქვა რა რევოლუციური კერები აი მართა რეალური ცვლილებების მოსურნეები უმრავლესობა არის ბათუმში და ზუგდიდში და ბათუმის წარმომადგენელი ხარ რა ხდება ბათუმში და რა ხდება აქ საქართველოს დედაქალაქში მეც ვეღარ გავერკვე უკვე ჩემო რამდენხანს გაძლებს ეს ხელისუფლება ასეთ ვითარებაში საკრებულოს ხდომა ბიუროს ხდომა ვერ ტარდება პრაქტიკულად საკრებულოს წევრს უფლება აქვს ბიუროს ხდომაზე დაესწროს კი არა ვალდებულება ამაში ხელფასიღებს ბათუმში ხმები განაწილდა კერძოდ ბათუმში რო ვიანგარიშო 19-16-ზე ანუ ოპოზიცია მოიგო პროპორციული ხმები 61-39-ზე ანუ პარტიულად ოპოზიციამ ძალიან დიდი უპირატესობა მოიგო ну бедина иванович мо чатвала ро ак могеба аритвлеба ра вици асе чатвала ма да екобахизе иго чамосули ахла ис ис рагац шедеврებს шедеври განცხადებული კეთება და ревизор приехал да თქვა რომ აქ უმრავლესობა იქნება ისე როგორც იყო აქამდეო ბათუმშიო და ესე თავხედო კი ასე პირდაპირ ასე განცხადება გააკეთა როცა უკვე დაკომპლექტებულია პირველსავე ტურში 19-16-ზე მოგებულია ეს არის ნაციონალური მოძრაობა ეს არის ლელოს წარმოადგენელი ეს არის გახარიას პარტიის წევრები ანუ ჯამურა 19 წევრი და საკმაოდ კიცე პოზიცია ჭირათ მეორე დღესვე გახარიას პარტიიდან ერთი შეძლეს ყიდვა და მერე დაიწყეს მასიური შეტევა დანარჩენ წევრებზე იქნებოდა ბუნებრივია ლელოზეც იყო ნაციონალური მოძრაობის წევრებზე და იცით დამთავრდა ტრაგიკულად ფატალური შედეგი ნუგზარ ფუტკარაძე რომელმაც მაჟორიტარული წესით ბათუმი მოიგო ყველაზე დიდ რეგიონში 20000 მოჭრილი იმ ტერიტორიაზე სადაც ნუგზარი მოიგო ეს არ არის პატარა და მისმა დამაც მოიგო ბათუმში სხვადასხვა სხვა ტერიტორიაზე იყარა იქ რამდენიმე გეოგრაფია მაჟორიტარული ნუ ნუგზარი ნუ იქ აუდიო მასალები გავრცელდა როგორ მიუგზანეს ადამიანები პოლიცია ეს ყოფილი სუსის ხალხი რიჟვაძის мама არის პოლიციის ერთ-ერთი განყოფილების უფროსი ახლაც და ახლა როცა გამოძიება დაიწყო და ამას ითხოვს დღეს კომულეთში დიდი შეხლა შემოხლა მოხდა შევიდნენ საკრებულოს წევრები გარედან ხალხი არ ვეკარებით მაქსიმალურად რომ საკრებულოს წევრები არ ავართ და რაიმე ინციდენტი არ დაგვაკრალო რომ ჩვენ რაღაცას სურვილი გვაქვს და ბიუროს ხდომა არის თუ საკრებულოს ხდომა არის დეპუტატს აქვს უფლება რომ შევიდეს და ჩვეულებრივად უფლება მოსილება განახორციელოს მაგრამ როგორც კი დეპუტატი ოპოზიციონერი დეპუტატი ფეხს გადააბიჯებს საკრებულოსკაკენ დაახლოებით 150-200 პოლიციელი არის მაგრამ ბიძინა ივანიშვილს ასევე უბნები რომ აი ბატონო ბიძინა თქვათ 200 ადგილზე რომ ხვალე მოგიწყოთ მასეთი მიტინგი მიტინგი ხო არ არის ხუთი კაცი მიდის შვიდი კაცი 10 კაცი თქო ბიუროს წევრი ხო ყველა არ არის მართალია მეორე არიან საკრებულოში მაგრამ მიდის 10 კაცი რომელიც ბიუროზე უნდა დაესროს ხო ამ 10 კაცს მეურვეობას უწევს მაუზერიანი 200 პოლიციელი ხო გაუგრებელი თქვა ხვალე რომ აი ეს 10 კაცი მოუყაროთ 200 ადგილზე მივიდეთ 200-ში 40000 პოლიციელი უნდა ხო სად ნახა 40000 პოლიციელს თუ ცოლშვილს გამოიყვანდა შეიძლება ნუ ესე იგი აი ასე ხდება გუშინ ბათუმშიც იგივე მიიტანეს ნუგზარ ფუტკარაძის პლაკატი მიიტანეს და უბნებია რომ გამოძიება საკრებულოს თავმჯდომარე ხარ კომიტეტები ნაწილდება თანამდებობის პირები ხარ პოლიტიკური პროცესი მიდის მაინტერესებს ნუგზარ ფუტკარაძის ირგვლივ გამოძიება მიმდინარეობს თუ არ მიმდინარეობს და რა ვითარებაში და როგორ იგივე შეკითხვი დღეს მივიდნენ ბიჭები საკრებულოს წევრები ოფიციალური წევრები კომულეთის ხდომაზე და იგივე 200 პოლიციელი დაახვედრეს და შიგნით გადაადგილება არ შეიძლება შედიხარ მერთან შეკითხვა მაქვს ქალაქის მერმა ხო უნდა მიმიღოს მერთან შეკითხვა მაქვს და ეკობახიძე რო დღეს განცხადებებს აკეთებს ზარი რო განცხადებებს აკეთებს. რომ ესე იგი როგორ უნდა მოხდეს შერიგება მოხდება შემდეგ შემთხვევაში თუ ნაციონალური მოძრაობა ვარ სიტყვის ნაციონალურ მოძრაობაზე ანუ ამ პოლიტიკის წევრებს ამ ამორჩევლებს გააქრობენ და ეს გაქრობა რამდენი კაცია იცით? ეს არ არის 6 კაცი, ეს არ არის 60, ეს არ არის 600, ეს არ არის 600000. კაცმა ვადექით და გაქრით აქედან ამ ქვეყნიდან გადაშენდით და მერე იმას ლიდერებაო ვინც არიანო ის ლიდერებო და ის ლიდერები ვინც იყო ნაციონალურ მოძრაობაში ყველაზე გაგანია ნაციონალები ყველა ლიდერები არიან ქართულად ცნებაში ასე არ არის და აგერ მაგალითია რიჟვაძე რომელიც მარბეუდა მე 2004-2012 წლებში რომელიც ყველაზე მთავარი მარბიელი მთავარი პოლიციელი იყო მიშა სააკაშვილის ხელისუფლების დროს და მარბეუდა და მე ამას ტროლებუში გაგონილს კი არ გეუბნებით ბატონო დავით ამას მე ჩემს თავზე გამოცილს გეუბნებით რომ ეს კაცი იყო მარბიელი და იყო დასაჭერი 2012 წლის 2 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილი რო გახდა პრემიერ-მინისტრი უთხარია ამას სამშვილიშვილს გეპი 4 შვილიშვილს გეპიცებით უკვე მეოთხე შემეძინა უკვე ტიგრისი და
ვეუბნები რომ არიან ადამიანები რომელთანაც დალაპარაკება მორიგება სტაშერიგება შეიძლება ეს მომივიდა ეს აზრი ახლა კი არა 2 ოქტომბერსაც მაგრამ არიან ადამიანები რომლებსაც ისეთი დანაშაულებები აქვს ჩადენილი მათი პატიება არ შეიძლება ახლა ფულიც რომ მოიპარა ეკონომიკურ დანაშაულზე ხო მოატანიე იმ ფულს ბოლო-ბოლო და ბიუჯეტში შეატანებ და კაი წაგიცდა ხელი შენშვილთან მიქონდა და ცოლთან მიქონდა კაი გაპატიებ მაგრამ ხელს რომ მირთხამ პოლიტიკური მოსაზრების გამო ამის პატიება არ შეიძლება და მისი პასუხი აი სიტყვა სიტყვით გეუბნები სუკინსინ ნუ ნაშ ეს დასავლია სამოსაზე აქ ნათქვამი რუზველს მახსოვს ეს დიდი პოლიტიკური დითირამბი ნასავლია და სუკინსინ ნუ ნაშ ეს არის პრემიერ-მინისტრის სიტყვები გეუბნები ამას 2012 წელს ახალად ვართ ხელისუფლებაში და გასუგები დაკიდული და გონია რომ უნდა ავაშენო და სამართლიანობა უნდა და სამყარო უნდა შევცვალოთ და მე გაბადრული გახარებული გავსტინი ჩამოგდებული მაგარი ოპტიმიზმი კაცო მე რას ვიფიქრებდი იმიტომ იყო ოპტიმიზმი ბატონო დავით რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს საღამოს 8 საათზე და 05:00-ზე ყოველგვარი ეგზიტ პოლებისა და ცესკოს გარეშე მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა რომელმაც 2004-დან 2012-მდე ცუდად ავა ამ გარჩევებში არ შევიდა. გამოვიდა და თქვა რომ ხალხო მე დავმარცხდი. წარმატებებს უსურვებ გამარჯვებას. იყო ეს შერიგება, ეს ხო არის შემორიგება. ეს არის შემორიგება. მე შეურიგდი, როცა მიხეილ სააკაშვილმა 2017-ში მე ძალი და არავის არ მეტენები. არც ბიძინა ივანიშვილთან ჩემი ინიციატივით მისულ ვარ, არც დღეს ამ კოალიციაში ჩემი ინიციატივით მისულ ვარ, ვინც დამპატიჟა და ჩავთვალე რომ საჭირო იყო მისი დახმარება, ბიძინა ივანიშვილმა დამიძახა ამ დროს და მივედი. მიხეილ სააკაშვილმაც 2017-ში დამიძახა, 2016-ში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. მე გარიცხული ვარ პარტიიდან და ყველაზე პირველი ოპოზიციონერი ვარ პარლამენტში დამიძახა რომ ხომ არ ვიფიქროთ რომ ვითანამშრომლოთ გიყვარს ეს ქვეყანა გიყვარს სამშობლო მეც მებზოდი შევარდაცაც ებზოდი სააკაშვილსაც ებზოდი ბევრ ამაში მართალიყავ ბევრში შეიძლება მწვანიყავ მაგრამ ძირითადი სტრატეგიულ მიმართულებებში სწორი ხარ და ხო არ ვიფიქროთ რომ ვითანამშრომლოთ და ბუნებრივია დავთანხმდი რატო დავთანხმდი დავთანხმდი იმიტომ 2012 წლის 1 ოქტომბრის საღამოს 8 საათი და 05 წუთი მახსოვს რომელმაც თქვა რომ მურმან შენ მოიგე და მე დავმარცხდი. პირველი ზარი მაჟორიტარი ვარ ბათუმში. მაჟორიტარი ვარ ბათუმში და მაჟორიტარული წესი ნაციონალური მოძრაობიდან კენჭს მინიყრის იცი გიაბარამიძე. და არც რა. არასოდეს არ მეთქვი ექსკლუზივს გეუბნები. პირველი ოფიციალური ზარი. ვინც დამირეკა და მომილოცა, ვინ იქნებოდა? გიაბარამიძე დამირეკა. გილოცავა. რამდენი აიყო გიამაში? გიამ აიყო 30000 ხო ბათუმში. და შე რამდენი აიყო? მე თითქმის 2.5. არ გათავრ, ისე მახსოვს რა პოპულარული კატასტროფული. მე ხო ამას ვერ ვიფიქრებდი. მე ვიფიქრებდი რომ მოუგებდით რაღაც პროცენტებით და რაღაცა იქნებოდა იქით, აი გადაწონი და გადმოწონი და. მაგრამ ნუ დიდი 60000. დიდი ხმები გვაქვს. დიდი ხმები გვაქვს მიღებული. ნუ თუმცა ეს ხმები ცოტა კი არ არის მაინც. რა ხელისუფლება, მაგრამ ამაში არ არის თავარი არს იმაში კი არ არის. ვინ მოიგო, ვინ წააგო. მოიგო ორივე მხარე. გია ბარამიძე, აი ამბობდა გიას აი მახსოვრება კი არა გია მე პარლამენტშიც რო ჩაუარე კიბესთან, ჩაუარე რაღაც მომერი დასავით, იმიტომ რომ მე რაღაცა მაჟორიტარული მოუგე ის და მომერი და სავი და მოვიდა და მითხრა რომ ჩვენო ასეო ერთმანეთს ასე არ უნდა ჩაუვაროთო კეპიცერო საინტერესოა აი ერთმანეთს ჩვენო აქ იმიტომ მოვედითო იმიტომ მოგებული წაგებული რომ ვითანამშრომლოთ და ჩვენ ძმები ვართო რომ ეს ქვეყანა უფრო კეთესი გახდეს აი კითხეთ გიას ბარამძეს კი ჩვენ ამბობთ მაგრამ აი შენი მჯერა და ეს მოვედით სადამდე 2021 წლამდე და ეხლა ვიღაცამ სიტყვა იხსენა შერიგება, მორიგება, დალაპარაკება, შერიგება და მორიგება მართლა ის კი არ არის ჩვენ ხელი ერთმანეთს უნდა ჩამოვართვა და მე ყოველდღე უნდა ვკოცნოთ ერთმანეთი რა თქმა უნდა მურმან მაპატირა შეთანხმებაზე იყო საუბარი აი ეგ არის თავი ზოგმა შერიგებად მონათ რეალურად შეთანხმებაზე ნუ შევალთ ამ დეფინიციაში დეფინიცია არაა თავი შინარსში არსში შევიდეთ ანუ ჩვენ გადა გად ერთმანეთთან მისასვლელი ნაბიჯები იმისათვის რომ ქვეყანა უკეთესად განვითარდეს არ გვინდა ამდენი იწილობიწილო არ გვინდა ამდენი დაპირისპირება რომდენდე უნდა ატარონ ქობულეთში ბიუროს ხდომა 200 პოლიციელისა და მაუზერიანი მილიციელების თანხლებით რომდენდე უნდა ატაროს ჩიქოვანმა მერი ქალაქის მერი ჩიქოვანი რომელიც აი დღეს რო გამოდის კობახიზე და მეუბნება რომ არ იქნება შერიგება იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა გააქრეს ბატონო კობახიზე პირველ რიგში შენ გააქრე ჩიქოვანი ქალაქ
Ragismeri, romelis oriatas otxtlam de abashidis roz marbeuda, romelis oriatas otxtlidan oriatas tormentam de marbeuda, romelis oriatas tormentlidan marbeus. Da igera faktebi, meho autobusi da trolebusi gagonil sargeublevit. Me chems tavze gadaxtis geublevit. Chikovani ari marbieli, Batumis meri, Batono Kobakhidze, romeli partia, kartuli 20-bis partiis tavdomareo, ro gamodixar da aset dit dit sadgegzolebs laparakobs. Vistvis mama misis gasagona, ta 2012 ga mepara mitingidan. Svatashori 26 maisis monatsile varda, viniqo iniciatori mero qopiliqavi monatsileitsi, misi mama Georgi. Georgi da aba meho, me aravis arbetenebi, me kho chemit ver miwidot da ver votqodiro. Ginda tu ar ginda Georgi didi pirovneba iqo, didi tanamdobis piri iqo im partiashi, kalbato Ninos partiashi da pirikit mompatija mimiqo, mara 2012 ze ro shekboches da ro dagvasis khlianes da telavshi ro gadamipoles Georgi Georgi da mekonda motekhili da mqavi konda motekhili. Es tavari inițiatorii. Am întâlnit să dăm cărca da. Zalnia nu gămoi de. Tău scobăxi ze dăm își ojăchi. Mișiasti n-am de gudolăși da. Sozar mătșca a câte gânsă deva. Slăgat sobdi. Urtertuva am condă armala. Otxos dați anți lepși orietan lepși. Mișiasta a câși ulis droz. Şei şala scăzi. Ram şek şala. Ce mă sozar? Ram şek şala. Scamă şek tvala. Rau bedureba. Axla sozar ze unda utcua. Ar unda. Patu dau malunda. Otzda cuci. Da câte miliarom. Sozari partii stau dumarea. Partista Abba Sozari opozițiuni partii stau întâmări ebzus saga și ăsta o zdeac și iertat unda șevi. Cum a chizit să la șevi? O zdeac și unda șevi gripot iertat. Da, mișa unda gada vatrialot. E clar, oi zahian, gada triale va arce elba, nica melia imto dau ucire tău. Ne vin tot a gada triale va. O zdea gerba, la tu armice. O zdeac și mea, mișa scada triale, abar istris mi vedi. Mișa zi tași unda dam ecra. Icu imita mi duva, rusta la zeu, gada triale va minda, gine va minda, lanț va minda, șemi gagdeba da, ceațih va minda, abar istris mi duva arbitigze. Dar atunci, mașina, Mișa, scoarda un cerie, dar arut cu iarul. Se scrie să marșeze administrațiul, ce guac, doga să gebia. Sozari, unde mă sunt în meeting, ze. Te canți ha de barot, să iei ceva, meeting, ieri, ți-a atit tatre, a că te scanți ha de barot, ce e în politicul meu partii, am bivigat, gadați cu telebar, am meeting și monatul vas armi. Este ce ni opoziționer. Zalia nu am o idee, Sozar. Taus, Mișa s-a agas și ulici, ne-am de gzola și iară pe Ricavi. Ombudsmeni, da, se când parlament și șef, da, da, ragațe, țatian, bla bla bla, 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 Ibe zgapres. Egi ko sheni opozitsia ara aravitari opozitsioneri shen ar qopilqar. Opozitsionerobi tu iqavi 26 mayis bosuli khavi chemsavet da es iskhlianebia sheni tavi Misha Saakashvilis. Rato Nino Burjanadzes ariqo tsikhashi mara rato ar vambob Ninoze. Ro ar Nino mibrzola bolomde. Bolomde ibrzola. Siskhlis ukanasklo tsotamde rogor tsitqven ibrzoles ik bichebi iqmen. Ibrzoles bolomde. Dolobde ibrzoles imitoro me mimachida ro sorat ibrzodit. Ibrzodit imisatvis ro moektsia quradgeba chvenze khelisuflebas. Da, ragața dialogului s-a măsurat lui, da, vii bizolet bolom de zeu, bagai para, ai sozari, erti, ori s-a atat adrega cu para, s-a iertat meeting zi, armoi da, cobahize, tormet s-a atat de, am derivat tot atat adrega me para, e sari mati opozițional, ba, is halhi, a că te pescați ca în scaze, ba, s-a zunda, gacrez național, nu mă zroba, lidere, ba, unda, moi, hadon, bodiși, vinari lideri, cu ela lideri, s-a cartulos, parlamentul este seuri, are politicul italian de oba. Da, ăla parlamentul este seuria, romelis Misha scăpă 2012 la unde. Ehla parlamentul este seuria, cartul i-o ține, dar iman arunda țavides politicii dan, dar meu unda țavide murmandum baze politicii dan. Romelis Național Mozdrobas vazle u khmastu rogora ai sakme. Aba karga da mixenit, ve ver gavi. Australia, Australia. Dai es vitareba gvaqs. Dges da moklet Salome ukatro, Salome Zurabishvilis ganxadeba. Da savle chire. Sheni es ais ba interesiv zan. Ai hair she gastrolili is iko puchik da Ne ar fi cru, arari, ase admilat, arari, martalia, salome, și s-a zlebile, cartul lor suntem, din adarul cu ars, mă gram. S-a iertat, gase, scrisi billboard de bitro prezidenti gahtebi, cudi raoba, ceamă, Mihalib, da, gasa gebia. Mă gram, tu, Adamiani, ragaț pozitiv, ursit, cu zmeu, cum da, dau ici, rohom, e la salome, zurabi și urma rău, tu, asom, inul iar, civi, ne unda, auhte, urma, nu bați, dau, tu, arra, inul iar, civi, inul iar, ase, hoarari. Urma, ne-i ce am ce, că gitre, bodi, e ta, realiste, bibi, hoda. Ai vinț arian ca nacmozdravis, m-am hreb. Eseni, arian ziritași, zueli ziadistebi. Mă marta mai interesa ca armiți chinos, aravinda, zume, mahsul, scleroze, arama, zangargat, mahsul, sistemul, rad, gamodiota, salome, zurabișvili, da, aginem, da, zuel, gam sa hurtia. Și batun. Mă bani, pași să scrie uțode, da, mahsul, zra, mașin, ahal gazda e coda. Ai interviu să-ți le-au dat, te-l-am pe hoda. Marta bicuies.
Ceri, es copili suiadistebi, rats ginda da, arkit mara, es masa, ai naționaluri, mozdraobis, ai copili suiadistebi, ho. Ai seni unda igzalos, vera gzalos, vera nu vera gzalos, amas da. Echiara, ne magalteta, batom da, ținam de ghiur, ai rusului partia, o prorusului partia, ce am ocolibdă. Germania șiț, prorusului partia, ar se ustas. Putinism, mom, hre politicului partii ar se usta. Este sa praga ce s-a ar se usta. Ce le peris partia. Și ven amuțana ischiarari, ca uc mi bita, ce ați hlita, reglamentat, ce unda mă ugot concurenții, ce unda mă ugot tartune. Eti ce ți armoid ginet, rom. Ori a ta stormetit lidan, ori a ta se vidre, ori a ta sus de erțelam, de tit mi s-a țeligat, de somartalia. Am heli suplebas, rom, mi-arbit odi, nahevar se verșez leda. Ai, erti mesame dit sro gaige tebina imdeni, raz, orieta sot, orieta stormeci, mișam gaageta, și asta le velia, mișam se seneba aseti actualuri agaric nebuda, homet anhmebit. Ai, amașunda mulgu, tliani și da producti, mișam stros, rai, hodararis, erti tetritare, nuli tetritare, momate vulianu, economica argas dila, nu șemu sau ali argas dila, politicul reforme din fecana și arceatare bula, murusizem ar da gupa da murusizem ar utkhla Strasburgis sasamartlos rom Girgulianis pleli tavroba ar ariso khom asetkoa da tsesieri tavroba khom tkoa im murusize ekhla rato mgonia rom murusize sora tasamartlebs Mikhail Saakashvili rato mgonia rom Kotelamazashvili romelmats gamoushva Mishas rasedavebian ro shenu arasorad gamoushvi khalkhio sheni upleba gamoiqeneoda misi upleba gamoiqena samamezurabishmat Margvelashvilas gamoiqena qela prezidenti ხენებდა შესაძლებელია მორალურად არ ვარ გაა მაგრამ ამის გამო ვერ იჭერ ადამიანს გელაშვილის საქმეზეც გეტყვი გელაშვილის ექსკლუზივს გეუბნები აი გელაშვილის ვალერი გელაშვილი 2013 წელს მოდის ჩემთან მე მაშინ ჯერ კიდევ არ ვარ გარიცხული პარტიიდან და უმრავლესობის ხდომებს ვესწრები მე გამრიცხეს 2014-ში და ვალერი და პრემიერ-მინისტრი არის ბიძინა ივანიშვილი და ვალერი მეუბნება რომ მურმანო ვერ მივახციე მეო ბიძინა ივანიშვილთან ანუ პრემიერთან მოქმედი პრემიერ-მინისტრია. ვერ მივახციე იმას, რომ ჩემი მცემელები 2005-ში მოხდა თუ 2006-ში, კარგად არ მახსოვს. ესე იგი, გვარი იცის, სახელი იცის და ეს ხალხი არის დაწინაურებულიო, ვინცო მე ეს ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენა, უსასტიკესად იქნა დაგმეული. ეს ხო საშინელება, ჩემ დაგვდით ამაზე, დაგვდით. Საშინელება იყო. ხო და მე რა უნდა ვქნა მეთქი და ის მეუბნება, რომ რა უნდა ვქნა და მე მაქვს ინფორმაცია, რომ ეს კაციო დაწინაურებულია ბათუმშიო. Da, gada mirkuie, როგორც მაჟორიტარიო, gada mirkuie, რათანამდებობაზე უჭირავს, ვინ დანიშნა და ვინ არის ინიციატორი, რომ ის დანიშნულო. Gada varkuie, gadmoureke, მივედი, ბათუმის საქალაქო პოლიციის უფროსად არის დანიშნული ის კაცი, ვინც ვალერი გელაშვილი უსასტიკესად წემა. Მიხეილ სააკაშვილმა დაავალა, რომ შენ მიყვალ სირაძეა პოლიციელი, ასეთი პოლიცია, რომელიც დაინიშნა შემდეგ პრემიერ-მინისტრობის დროს ბიძინამ დანიშნა და ვალერი არამტყუნებდა, მე კი არ ვამბობ, რომ ახებდა. Magram, Mikhail Saakashvili არამტყუნებდა, ამბობდა, რომ რეჟიმი იყო, გარემო და ვითარება იყო ასეთი და არ გამოურიცხავ თვით ინიციატივაც იყო ძალიან დიდი. Ეხლა რომ რიჟვაძე მარბევდა, ისა რა ქვია, ცალი ყურმილი Saakashvilitan ქონდა შეერთებული დავით რიჟვაძეს და ეუბნებოდა, მიშა Saakashvili, მიდი მურმანა გალახეო, ხო ასე არ არის. ესე იგი, ვალერი გელაშვილი არა მაიცა და მაიც, მე ვარ მომბობ, რომ აქცენტი პირდაპირ მიხეილ სააკაშვილიზე გადაკონდა 2013 წელია ის ხალხი, რომელიც ვალერი გელაშვილის მიერ იყო ასე ვთქვათ, ვალერი გელაშვილი ცემა, ეს ხალხი დააწინაურა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა 2013 წელს გელაშვილი სააკაშვილის დაპირისპირების შესახებ არავის არაფერი არ ახსოვდა პირიქით. ის ხალხი იქნა დაწინაურებული, ეს მოაგონდა ძალიან გვიან, როცა ნაციონალურ მოძრაობა უკვე ფეხზე დგება 2014 წლის თვით მართველობის არჩევნებია, 2015 გამოკლებული დეპუტატის ნაცვლად არჩევნებია და ნაციონალური მაგრა იგებენ და უკვე 2016-ში პირველი შედეგები დაიდო და მიდის და ამის შემდეგ მოაგონდათ ვალერი გელაშვილი, თორე აი ეს არის რეალური სასამართლომაც შეიძლება ეს ინფორმაციაც მიიღოს, იმიტომ რომ ვალერი გელაშვილმა მითხრა თუ ეს არ არის, მოვიდეს ვალერი ახლა არ არის ურიგოტები, მოვიდეს აი იცი ხო ხო აი ამას ვიგეტყვის, იმიტომ რომ ამ კაცმა მითხრა, რომ მე ნაწყენი იყო კაცო. ხო, ნაწყენი იყო, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი დაიჭირეთ და ციხე შეაგდეთ, ასეთი რა მას
ჩემთან, იმიტომ ახლა ურთიერთობა მქონდა, ეს ურთიერთობა გრძელდება და მაქვს ახლა დიდი ხანი აღარ მინახია, იმიტომ რომ სხვადასხვა პოზიციებზე ვარ, მაგრამ ვალერი გელაშვილს არ უთქმე არასოდეს ჩემთან საუბარში, რომ მიხეილ სააკაშვილის დედა ასე და мама ასე და დაიჭირო ციხეში, არ უთქვია, მაგრამ თქვა რომ ვინც მე მცემა, ვინც მე დამაზარალა, ვინც ინიციატივა აიღო და იქ მანქანასთან მომივარდა, ის ხალხი არის დაწინაურებული. ეს ბათუმში, ეს ირაზე. აი არა, აი აღარ ვიცი ახლა ეს კაცი სად არის, მე აღარც მომიკითხი, არ ვიცი. მე ყოველ შემთხვევაში ის 2013 წელს საქართველოს პირველი პოლიტიკური პირი არის ბიძინა ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილთან არის იმავე დროს მისული ვალერი გელაშვილი და თხოვა ვალერი გელაშვილმა ჩააყენა საქმის გულში, ვინ იყო მისი მცემელი, რა გარემო არსებობდა და სად იყო ეს ხალხი, მაგრამ იმან უთხრა, როგორც იყო, როგორც მე მითხრა, ალბათ რიჟვაძეზე იცეთყო და იმ სირაძეზეც. ნაშ ნო, ნაშს უკიცი. ნო, ნაშს, ნა. აი ამას ეთქვა. აი ესეთი ვითარება ამ საქმესთან დაკავშირებით. ასე რომ ბიჭებო, ჩვენ ქვეყანაზე ვიფიქროთ. დავანებოთ თავი პოლიტიკურ ლიდერებს და პოლიტიკურ ლიდერებს ჭირი წაუღია. და იმ ჭირთან ერთად ჩვენ ვიფიქროთ მოქალაქეზე, ჩვენ ვიფიქროთ ამომრჩეველზე, ჩვენ ვიფიქროთ ადამიანებზე, რა მიცილობი ცილოში ქვეყანას ვერ ვითარდება. ამერიკის ეს ფანტასტიკური რაღაცა თქვა, რომ პოლიტიკური იარაღა ნუ აქცევთო ძალოვანებსაო. გენიალურად მარტივი რაღაცა თქვა და ფაქტიურად ინსტრუმენტი გახადეს ეს აწყალი პოლიციელები და ეს მე უნდა გავქრე როგორც ამომრჩეველი, მე უნდა გავქრე, წავიდე სახლში და ხმა უნდა მივცე ქართულ ოცნებას და ჩიქოვანი უნდა დამინიშნოს კობახიძემ ქალაქის მერად, დამინიშნოს, კი ვერ მოიგო. ხო ვერ მოიგო ბატონო დავით. არ მოუგია. გიორგი კირთაძე მოუგო პილცინიდან. მოყოლებული სუყოთი ნიშნავდნენ. აბა ინიშნავდნენ. შევარდაძიდან კი არა. საბჭოთა კავშირია. ჩვენ საბჭოთა კავშირი ვერ დავასრულე. ვერ დავასრულე. საბჭოთა ბძოლა მიდის. საბჭოთა მოქალაქესა. საბჭოთა მოქალაქესა ვინც მაპატე ყველაზე ეფექტური ბძოლა აჭარაში დაიწყო და სამეგრელოში. რეალურ თვითმმართველობამდე ეს ორი ცენტრი მივა პირველი რა. ყველაზე დიდ საქმეს თქვენ აკეთებთ. ბათაშოვის სულ აი მინდა ხოლმე ბათუმელებსაც მივმართო რა. წაიკითხე დავით ყდიაშვილის მოგონებები ბათუმის საკრებულოს გარშემო. აი თედან დაიწყო რეალური თვითმმართველობა. მე ეს სოციალ-დემოკრატია განავითარეს და მივიღეთ მერე ნოლი ოკუპაცია მივიღეთ და ეხლა საქართველოს დამოუკიდებელი და რეალურად თავისუფალი გახდება, როდესაც ქართველი ხალხი ისწავლის რა არის თვითმმართველობა. ამაზე გადის საქართველოს გადარჩენის, მისი ეკონომიკა, მისი მოქალაქე, მისი წარმატება. გმირები არიან ბათუმში. აი ახლა დაავადდეთ, აი ბატონო პოლიციელებო, ბატონო პოლიციის უფროსო, შინაგან საქმეთა მინისტრი ვინ არის? გომელაური. გომელაური, აი ვახო გეუბნები აგერ მე მურმანდუმბაძე. ხვალე ხელვაჩაურში გვექნება, იქ მივალთ. გამოგზავნე 1.50 მაუზერიანი პოლიციელი და დააკნე პოლიციელი არა, მილიციელი. გამოგზავნე დააკნე, ხვალე გარანტიას გაძლევ რო ხელვაჩაურში ზეშუა ხელში იქნება, მაგრამ ზე არ მოგასვენებთ. მოსვენების გზარაზე გადის შეთანხმებაზე. მე გეუბნები შეთანხმებას და შენ არ გინდა პირიქით, შენ უნდა გინდოდეს. ეხლა ისა ჩემს პრაგმატული შეფასებას ვიტყვი ჩემო მონმან და დაგემშვიდობები. ეხლა ეს კობახიძე და ეს უბარი და ეს ვიმეც ეს იზურია ხო საერთოდ ისაა და რა არის ეს პირველი დღეებია და ციკვინები რა. მოუწევთ თამათ შეთანხმებამდე მისვლა. მოუწევთ რომ ქვეყანა დაიგუპება და მართა მახარებს ორმან აი პატეოსნად გეუნები აი იდეალისტი ხარ და წესერი ისახარ იცი მებრძოლი უფლებების დაცვაში და დიდი მადლობა აი ამ საუბრისათვის. არ უნდა შევეპოვოთ ხალხო. ჩემი ხრის ახარ, ჩემო მურმან მათემატიკოსი ხარ. აი რა არის ცი შეხარ ფაქტიურად აი აჭარის პროტესტანტული განწყობის სიმბოლო ჩემთვის პირადად. ბევრი არიან იქ საინტერესო ადამიანები. ძალიან ძალიან საინტერესო ხალხი. საქართველოში ბევრი არიან, ვისაც უნდა დემოკრატია, ვისაც უნდა თავისუფლება და წინსვლა და მე ურჩევდი ამ ბიძინას გასულ. ესეთი ხალხი შეიკრიბე. რა თქვიდა ეს ვარნიაშკები, რა უბედურობა, რა ვიცი. ნორმალ, მადლობა აი ამ საუბრისათვის და ჩვენს ახალგაზრდა მეგობარს ლევან სამუშიას დაუთხოვთ ეთეს რეკლამის შემდგომ. დამიჯერეთ რა. მოუწევთ შეთანხმებაზე წასვლა ყველასთან. არ შეიძლება ესე მარტო აი სუვიზახი იცი მარტო სული ერივართ საქართველოს ეს ჭაბუას ქონდა ობოლი ერივართ. ჩვენ თვითონ უნდა გავარღვიოთ იცი ეს ბოჯადეული რკალი და უნდა გავხდეთ დემოკრატიული სახელმწიფო. ამისთვის იბრძვის მურმანი, ამისთვის იბრძვის ლევანი და ძალიან ბევრი ქართველი. მოვიდა ეს დრო რომ გავაცნობიეროთ რომ შეთანხმების გარეშე წინსვლა არ გვექნება. მადლობა შენი ამ საუბრისაც ჩემო მურმან, მინდა რომ წარმატებული იყო და თბილისში რომ ჩამოყვა, ძალიან გამიხარდება თუ ბოლო ამბებს ჩამოიტა ბათუმიდან და საერთოდ აჭარიდან. პატარა რეკლამა ხალხო და ბატონი ლევან სამუშია გვეყოლება.